ჩვეულებრივი ადამიანები ვინც აი ამ ციტოკოლონ შტორმს გადიან, ხო გეუბნებით, ეს არიცით რა არის. ეს არის სრული ჯოჯოხეთი, აი ოღონდ ნამდვილად გეუბნებით. მე თვენახევარი ვიყავი მარტო რეანიმაციაში, წარმოიდგინეთ. თვენახევარი მარტო რეანიმაციაში და მე გადამიყვანეს კიდევ სხვა კლინიკაში. ერთი საგარეჯოელი კაცი იყო ჩემ გვერდით და ესეც ესე დამძიმდა. მე დააბეს მარლებით აბავენ ესე ხელზე და სამი ორი ღამე წარმოიდგინეთ, ამ ხელს ურტყავდა იმას, ესე დაბმული იყო მარლებით. საწოლზე და ურტყავდა რომ ეს მილი ამომიღეთ, მაგრამ არავინ არ ამოუღებდა. სამ ანტიდეპრესანტსო მარტო ისეთი მძიმე მდგომარეობაა. აი თუ დამაკვირდებით, სიტყვების გადაბმაც ძალიან მიჭირს ერთმანეთს და მე ისეთი სიმწარე გავიარე, რომ ხო გეუბნებით, ნებისმიერი ვაქცინით ავიცრები, რასაც კი ვიპოვე, რასაც კი მივაგნებ. მოგესალმებით მეგობრებო. გაზაფხულდა, რეგულაციები უკვე აღარ არის ისეთი მკაცრი, როგორიც იყო შემოდგომაზე და ზამთარში. გაიხსნა თეატრები, გაიხსნა სავარჯიშო დარბაზები, აუზებიც გაიხსნა. და ჩემი დაკვირვებით, ოსტოში ასე მგონია, რომ საზოგადოებაში აღარ არის შფოთვა თვითონ კორონავირუსის მიმართ დამოკიდებულებაში. ნაკლები ფობია, ნაკლები შიში. ამავე დროს გაძლიერდა სულ სხვა ფობია, აცრების მიმართ ფობია. კორონავირუსის, თავად ვირუსის მიმართ ასეთი დამოკიდებულების, არ ვიცი რამდენად დაჭირდებათ საზოგადოებას თავად კორონავირუსის დასამარცხებლად. ყოველ შემთხვევაში გოჩა აბაშიძე, სხვა შორის პირველი პროფესიით კინომცოდნე, რომელიც ღვინის კომპანია გიუანის პიარის სამსახურის ხელმძღვანელი გახლავთ, აღნიშნავს, რომ ვირუსი ძალიან საშიშია და იხსენებს, როგორც თავად ამბობს, ჯოჯოხეთს, რომელიც მან თვენახევრის განმავლობაში გაატარა რეანიმაციულ განყოფილებაში. დღეს ჩვენ ბატონ გოჩას დავუკავშირდით და ის გვიამბობს, თუ რა გადაიტანა მან თვენახევრის განმავლობაში. გოჩა, გამარჯობა და ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ამ ინტერვიუზე. ბევრ დროს არ წაგართმევ. დიდი გოგი, დიდი მადლობა. მიხარია, რომ ხედავ ჯამთელად ხარ, მესმის, რომ ეხლა პოსტკოვიდური, ასე ვთქვათ, ეპოქა დაგიდგა და ეს დიდხანს არ გაგრძელდება იმედია. მინდა კითხო, სხვა შორის, აცრას აპირებ თუ არა? რამდენად ვიცი, ჯერ ადრეა, ხო, აცრა შენთვის? ჩემთვის ადრეა დაახლოებით 3 თვე შემიძლია, არა ვიცი, მაგრამ მე ისეთი სიმწარე გავიარე, რომ ხო გეუბნებით, ნებისმიერი ვაქცინით ავიცრები, რასაც კი ვიპოვე, რასაც კი მივაგნებ. აი თუნდაც ეს იყოს ჩინური, თუნდაც ეს იყოს ინდური, იმიტომ რომ მე კარგად ვიცი რაც გავიარე და ზოგადად რაც გადის, რასაც გადიან ძიმე ავადმყოფები, იქ ვინც არიან, ვისაც ეს ციტოკორონი შტორმი ჰქონდათ და ვინც გადარჩნენ. აი ხომ გეუბნებით, როგორც კი გავა ჩემი ვადა და როგორც კი დამიდასტურდება, რომ სისხლში აღარ მაქვს ეს ანტისხეულები, ხო გეუბნებით, რასაც მივაგნებ, იმით ავისრები, რომ ეს გზა მეორედ არ გავიარო. ხომ არ გეჩვენება, რომ საქართველოში ცოტა, ასე ვთქვათ, შემცირდა თუ შესუსტდა შიში კოვიდის მიმართ და რაღაც ხალხი უფრო განთავისუფლდა თითქოს და ნაკლებად აქცევენ ყურადღებას თავად ამ ვირუსს? აღარ არის ესეთი აქტუალური თემა თითქოს, ხო? რა თქმა უნდა, მეჩვენება კი არა, ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ მე უკვე გავდივარ ქუჩაში, ცოტა მიჭირს სიარული და მიჭირს ლაპარაკი, მაგრამ ვუყურებ, რომ ძალიან სამწუხაროა, რომ პოლიცია არ აჯარიმებს ადამიანებს ნიღბის არტარებაზე, არ აჯარიმებს, აი ცხვირზე აქვს პირდაპირ ჩამოწეული აქვს, ზოგს რაღაც აი ესე აქვს ამოკრული, თითქოს ყმაყურა აქვს და უკვე რაღაც ეს ჩვეულებრივი რუტინად იქცა და ძალიან სამწუხაროა, რომ ამას ყურადღებას არავინ არ აქცევს. ეს ძალიან ცუდია და ჩემი აზრით აი 200-მდე იყო, მაგრამ ეხა რო ვაკვირდები სტატისტიკას, ავიდა უკვე ყოველდღიურად 500-ზე და ისიც ჩვეულებრივი რუტინა გახდა, რომ აი ჩვეულებრივად აცხადებს საინფორმაციო საშუალებები, რომ 12 ადამიანი გარდაიცვალა ყოველ დღე, გარდაიცვალა 11 ან 15. და ეს ვინც არიცის, ეს არის სრული ჯოჯოხეთი, ხო გეუბნებით. იმათვის ალბათ, იმ პაციენტებისთვის ალბათ არ არის სრული ჯოჯოხეთი, ვინც გათიშულია და მე ისე მიდიან ამ ქვეყნიდან, მაგრამ
ჩვეულებრივი ადამიანები, ვინც აი ამ ციტოკინ შტორმს გადიან, ხო გეუბნებით, ეს არიცით რა არის. ეს არის სრული ჯოჯოხეთი, აი ოღონდ ნამდვილად გეუბნებით. მე რაც გავიარე, ხო გეუბნებით, ამას ძალიან დიდი ყურადღება უნდა და თუ სახელმწიფომ ამას მეტი აქტივობით და მეტი არ მიუძღნენ, ძალიან ძიმე შედეგებია ეს, ხო გეუბნებით. კამპანია არ არის სამწუხაროდ ვაქცინის მიმართ, აი ვუყურებ და არ არის ესეთი კამპანია, რომ უნდა ყველამ უნდა იცოდეს, რომ ეს არის სრული ჯოჯოხეთი, სრული აი არისით, უბრალოდ ადამიანები რას გადიან. კი, აი საინფორმაციო გამოშვებებშიც დააკვირდი ალბათ, რომ ერთ-ერთი პირველი თემა იყო შემოდგომაზე, ნუ შარშანაც ერთი წლის წინ, მაგრამ ახლა გადაიწია და ამაზე ნაკლებად საუბრობს ხალხი. შეიძლება ვაქცინაზე ისაუბროთ, მაგრამ თავად აი ამ ვირუსზე, რომელიც ამავე დროს ხვათაშორის იცვლის ფორმას და სახეს მოგეხსენება და სულ უფრო და უფრო ესეთი როგორ გითხრა, უფრო ეშმაკურად მოქმედებს, აი ნამდვილად შეიძლება. კი, გაჩნდა სხვა შტამების გაჩნდა და ძალიან სამწუხაროა ეს და ადამიანები ძალიან მოეშნენ. ადამიანებს გონიათ, რომ ეს აი ჩვეულებრივი მათი ყოფაა და ეხ დღეს არ შემხვდება, ხო, არ ასე მეგონა მეც. სხვათაშორის გეტყვი გოგი, აი რას ფიქრობდი, იცი, მე თვითონ ფიქრობდი, რომ აუ შემხვდეს კორონა, 12 რა მოხდა? მოვიხადო რა მოხდა, იმიტომ რომ თუ 12 დღე ხო დავისვენებ სამსახურში ხომ არ წავალ. წარმოიდგინე, ჩვენ ვართ 7-ნი ოჯახში. სულ 8-ნი ვართ, უფრო ჩემი შვილი, ერთი შვილი, საკ სალკებინა და სალკეცხო. ჩვენ შეგხვდა 7-ივეს. და წარმოიდგინეთ, მარტო მე გამირთულდა. ნუ რაღაც პატარა-პატარა ფორმები ცხვებსაც ქონდათ, მაგრამ მარტო მე გამირთულდა. ეს წარმოიდგინეთ, ისეთი სიტუაცია იყო ოჯახში, რომ ჩემ მეუღლეს პურზე გამგზავნი არ ყავდა არავინ, ხო გეუბნებით. არავინ არ გეკარებოდა. მაშინ აქტუალური იყო ეს, ხდებოდა ახალი წლიდან ერთი თვის განმავლობაში. მე თვენახევარი ვიყავი მარტო რეანიმაციაში, წარმოიდგინეთ. თვენახევარი მარტო რეანიმაციაში და მერე გადამიყვანეს კიდევ სხვა კლინიკაში, პირველ ცენტრალურში ყოფილი კლინიკა, ეგ საოცარი კლინიკა იყო. ხო გეუბნებით, ადამიანები აი არიან ძალიან მოშვებული, თქვენ მართალ ბძანებთ. ეს არის, ეს ყოლა დაუშვებელი, არაფერს არ შეიძლება ესეთი რაღაცა. ამაზე მოშვება არაფერს არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ვერაგი და ყველაზე საშინელება, თუ კი რამე კაცობრიობა საფსოს. მე არ ვიცოდი, რომ ეს შესაძლებელი იყო. გოჩა, შენ წერო 22 კატე დამჭირდაო. ის მართლა რაღაც საოცარი რიცხვი არის. როგორ არის, იცით, კატეს, ანუ ფილტვების სკალა არის სულ 24. შემიყვანეს, ანუ 3 და 4 რო აქვს და 6 რო აქვს, უკვე ზიმეები არიან. ეს ნიშნავს ფილტვების განადგურების რა დონეზე გაქვს დაზიანება ფილტვების. შემიყვანეს 16, წარმოიდგინეთ, და მეორე კატეზე ეს არის აი მილში რო გადიან და იქ სკანირებას რო აკეთებენ. ეს ძალიან დიდი დასხივება, თუნდაც ერთხელ იქ დაწოლა და უკვე მეორეზე თურმე მე არც ვიცოდი, არც მეუბნებოდნენ. ამას მეორეზე ამივიდა უკვე 22-ზე. ანუ 23-ზე და 24-ზე ადამიანი წყვეს ფუნქციონირებას. და ეს იყო, აი მე მივხვდი, რომ ეს რაღაცა ხდებოდა ჩემს ირგვლივ, იმიტომ რომ იქ ეს ექიმები, რომლებმაც მე გადამარჩინეს, ეს იყო გელაგოგია, აი წმინდა მიქაელის საავადმყოფოში და იყო იქ ლაშა ბუზიაშვილი, რომელიც წარმოიდგინეთ, იქიდან დირიჟორობდა. მე კი ხვდებოდი, რომ რაღაცა ჩემს ირგვლივ ხდებოდა და დირიჟორობდა სუნთქვაზე. მიკეთებდნენ ხელ, ანუ ბუშტი, აი ჩვეულებრივი ბუშტები უკვე აღარ მშველოდა, რომ უნდა მევარჯიშა და ეს ლაშა ბუზიაშვილი მიკეთებდა ხელთათმანისგან, რეზინის ხელთათმანისგან მიკეთებდა და მილს უკეთებდა, ესე სკოჩავდა და იმას ვერავდი, წარმოიდგინე, და დილიდან საღამომდე, ესე იგი უნდა მებერა ეს, იმიტომ რომ ეს ფილტვების ვარჯიში რო არ მეკეთებინა, უბრალოდ ალბათ მოკვდებოდი. და ხო გეუბნებით, აი ძალიან სერიოზულად იმუშავეს ამ ექიმებმა, ექცნებმა, იქ სანიტრებმა, ყველა. მე ხო გეუბნებით, არ ვიცოდი ჩემს ირგვლივ რა ხდება, თურმე ამ ექიმებთან, ჩემი მეგობრები, ჩემი მეუღლე, ჩემი ოჯახის წევრები ყოველ დღე რეკავდნენ, წარმოიდგინე. ნუ იქ საავადმყოფოში ეზოში ცხოვრობდნენ. ხო. და ახლა რამდენი ხანია რაც უკვე შინ ხარ? მე უკვე დაახლოებით უკვე ერთი თვეა, მაგრამ ძალიან ძიმეთ ვარ. კიდევ ჰორმონზე ვარ, აი შეშუპებული ვარ სულ. ეგ არა უშავს. ანუ
ხო, იქ სერიოზულ დოზას ვიკეთ, ვიკეთებდნენ კიდე ანტიბიოტიკს. აი, რასაც რაც ქვია, ცხენის დოზებს რო ეძახიან ანტიბიოტიკის და ამ ჰორმონის და ეხა კიდე სისუსტე გაქვს. კი, სისუსტე მაქვს, ფეხების ატროფია მქონდა, ფეხის კუნთები აბსოლუტურად გამქრალი მქონდა, ეს პიჭკის ღერებზე დავდიოდი, უბრალოდ ვერ დავდიოდი, მეხმარებოდნენ, თუ გნებავთ მე ვიდეო თუ დაგჭირდება, მაგ ვიდეო გადამიღეს იქ როგორ პირველად რო გავიარე. ეს უკვე ხდებოდა მეორე საავადმყოფოში, აი პირველ ცენტრალურში, სადაც რატო გადამიყვანეს სხვა საავადმყოფოში? იცით რატო გადამიყვანეს? მე თვითონ მოვითხოვე, გავაუ ცოტა ემოციურად, ძალიან ძიმეთ ვიყავი, ერთი და იგივე გარემოში თქვენ ახევარი, ეს იყო ჩემთვის უკვე სრული ჯოჯოხეთი და რაღაცა არ ვიცი, მოვითხოვე რომ გეხვეწებით აქედან გამში, მინდოდა ზოგადად სახში და ვითხოვდი სახში წასვლას, მაგრამ მო ჩემი ოჯახის წევრები რო ჩართულები იყვნენ, იქ უთხრეს რომ შეუძლებელია მაგის, ანუ მე ვითხოვდი რომ გამიშვი სახში მეთქი. სახში არ გამიშვეს, მაგრამ გადამიყვანეს მეორე კლინიკაში, სადაც მინდა გითხრათ, რომ კიდე იქ აქ უფრო ცოტა მძიმე სიტუაცია იყო, მაგრამ იქ, სადაც იქ მეტი ხელფასი აქ ექთნებს ექიმებს, იქ ცოტა სხვანაირი სიტუაცია, ძალიან კარგი სიტუაცია პირდაპირ ვთქვა და ხო გეუბნები, ცოტა ეს რელაქსიც იყო, იმიტომ რომ იქ ბოქსირებული რეანიმაცია აქვს, ანუ დაშორება მეტია, დიდი სივრცეა მერე, ხო გეუბნები, და იქ ძალიან უკვე პრინციპში აქ რო გადამარჩინეს, ანუ უკვე როცოცხალი ვიყავი, ეგ მერე გადამიყვანეს და ეს ჩემთვის აი ძალიან კარგი იყო. აი ახლა როგორი ცხოვრება გაქვს, ასე ვთქვათ, ამ პოსტკოვიდურ სიტუაციაში? აი რა შეიძლება რომ ჭამო, როგორ უნდა ივარჯიშო თუ არა, რა არის აუცილებელი და რა არის აკრძალული, იქნებ ესეც გითხრა? კი ბატონო, იცით როგორ არის, აკრძალული არაფერი არა მაქვს, ჭამა შემიძლია, აი ყველაფრის აბსოლუტურად, ოღონდ ვარჯიშები მაქვს ყოველდღე, უნდა ვიარო, დავდივარ, აი ჩაჯდომა, ფეხის ატროფია მაქვს პატარა გავლაზე და აი კიბის ამოსვლაზე მაქვს, ეს ადიშკას რო ეძახიან, ანუ სული სიტყვა, ეს ანუ ძალიან ძიმედ სუნთქავ, ნებისმიერ ემოციურ დატვირთვაზე სუნთქვა მიჭირს. სვავ, წარმოიდგინეთ, სამ ანტიდეპრესანტს, წამლების სახელები, ერთი ციტო, ესე იგი ერთი, ა წამლებს ნუ დაგვისახელებთ, თორე შეიძლება, ხო, არის სახელები, უბრალოდ ხო, სამ ანტიდეპრესანტს ხო მარტო ისეთი მძიმე მდგომარეობა, აი თუ დამაკვირდებით, სიტყვების გადაბმაც ძალიან მიჭირს ერთმანეთს და ძალიან ცუდი პოსტკოვიდური მძიმეებისთვის არის, ეს არის ურთულესი პროცესი კიდე. ხო გეუბნები, ჟანგბადის აპარატი მიდგას, როგორც კი დამჭირდება ჟანგბადის აპარატი და ცუდად ხდები, ჩემი მეუღლე იმ წუთში ხელში ამ შლანგს მიკეთებენ, ჩამირთავენ ამ იმას და უკეთესად ხდები. ჟანგბადის აპარატი არის ერთ-ერთი თავარი, რომელიც აი ნაკირავები გვაქვს და გვიდგას სახში, როგორც კი ცუდად ხდები. რას დავაკვირდი, იცი? ზოგჯერ როდესაც ადამიანი აღმოაჩენს, რომ ვირუსი აქვს, იგივე სოციალურ ქსელებში წერენ ხოლმე, რომ უი რა ადვილი ყოფილა, სულ 23 მაქვს და ასე შემდეგ, და ყოფილა შემთხვევა, რომ ერთი კვირის მერე ან 10 დღის მერე დაუმძიმდა მდგომარეობა. ეს ჩვეულებრივი ამბავი, ანუ შენ როგორ დაგეწყო? ეს ჩვეულებრივი ამბავია, მე დამეწყო ჩვეულებრივად, აი 2 დღე ვიყავე სახში, ეს იყო 1 იანვარს, მაგრამ 1 იანვარს მივხვდი, რომ უცბად მომცა სიცხე. ანუ სიცხეს გაძლევს როგორ იცით? აი გახარ ჩვეულებრივად და უცბად წამებში 39 და 8 ხაზი. წარმოიდგინეთ, გიხურდება ტუჩები. იქ სხვაშორის რომ შევედი რეანიმაციაში, რომ შემიყვანეს, მე შემოიყვანეს ერთი ქალბატონი ჩემთან ერთად, დაახლოებით ესე 65 წლის ქალბატონი იყო და იმან თქვა, რომ ის ელაპარაკებოდა სახში, ესაუბრებოდა, რომ აი რა უკნა ესე დამემართა, მაგრამ არაფერი არ მჭირს, არაფერი არ მაქვს. რატო შემოიყვანეს რეანიმაციაში არ ვიცი, მაგრამ იმან არისის ანალიზები და უცბად თქვა, რომ ვაიმე, დაუძახა ექიმებს, რომ ტუჩები გამიხურდაო. მე მივხვდი რაც ხდებოდა, შტორმი ეწყებოდა ამ ქალბატონს. მე უცბად, ხო გეუბნები, 2 წუთის განმავლობაში შუბლი გამიცხელდაო და მივხვდი, რომ ამ ქალბატონს უკვე, ანუ მე გავლილი მქონდა ეს სტადია და
დაუმძიმდა, შემოცვიდნენ უცბად და გაითიშა ეს ქალი. ხო გეუბნებით, 5 წუთში ხდება ეს ყველაფერი და 5 წუთში ეს ქალბატონი გაითიშა. იმ წუთში ეს მილები პირში, იმ წუთში გათიშეს საერთოდ, გადაიყვანეს ხელოვნურ ძილზე. ეგ და სხვა შურს ეს ქალბატონი გადარჩა. მე როგორც გავიგე, იმიტომ რომ ჩემთან ერთად 3 დღე გათიშულ მდგომარეობაში იყო. იცით რა ხდება გოგი, იქ არის აი სრული ჯოჯოხეთი. ერთი ჩემ კიდე ერთი საგარეჯოელი კაცი იყო ჩემ გვერდით და ესეც ესე დამძიმდა. მერე დააბეს მარლებით აბავენ ესე ხელზე, მაგრამ აი ეს კაცი არ გაუთიშიათ. ანუ არ გაითიშა და 2 ღამე წარმოიდგინეთ, ამ ხელს ურტყავდა იმას, ესე დაბმული იყო მარლებით საწოლზე და ურტყავდა რომ ეს მილი ამომიღეთ, მაგრამ არავინ არ ამოუღებდა. ხო გეუბნებით, ეს არის, ხო, ეს ადამიანები ძალიან ფრთხილად უნდა იყოს. ეს არის უვერაგესი ვირუსი, თუ კი რამე შეიძლება ადამიანმა გაიოს. ვისაც უმძიმ სამსახურში ახლა ალბათ როდის აპირებ გასვლას. თუ იცით სამსახურმა ძალიან ხელი შემიწყო ჩემმა კომპანიამ და ძალიან ხელი შემიწყეს. აი მეტი რა შეიძლება პირიქით მეხმარებოდნენ კიდევაც, მაგრამ უკვე ერთ კვირაში ალბათ მომიწევს უნდა გავიდე, იმიტომ რომ ჩემთვისაც კაია რომ მე ვიმოძრაო ვიარო, რაღაცა ვაკეთო და ნუ ჩემ საქმიანობას დაუვრუნდე. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, აღარ დაგღლი. ჯანმრთელობას გისურვებ. დიდი მადლობა, გოგი, პირიქით. მადლობა, დიდი მადლობა ამ ინტერვიუს. პირიქით, მადლობა შენ, რომ შენ ეთერში მოხვდი. კარგად იყავით.